ჩვენი გადასარევი გიორგი კალანდია შემოგვერთება სულტრა მოდელებს წარმოთქვით. რატომ? იმიტომ რომ უცნობია გაგიწერეთელი და მისი ვაჟის სამშობლოში დაბრუნებული დაკარგული არქივი. წერეთლების ოჯახის უცნობი და ექსკლუზიური ამბები. სა გიორგი კალანდიას რუბრიკაში ამბები ხელოვნების სასახლიდან. კი ბატონო. მოგესალმებით. როგორ ახალ სალამი სალამი გადასარევი უჩვეულო გადაცემა მოვამზადე აი მოვიტანე ხელფათმანები მათ უმალე ხელზე გავიკეთებ და გაჩვენებ ძალიან ძვირფას დოკუმენტებს აი ამ დოკუმენტების საშუალებით მოგიყვებით ნაკლებად ცნობილ ან უცნობ აკაკი წერეთელზე საქმე იმაშია ახლა ეკრანზე გამოჩნდება სულ რამდენიმე დღის წინ საფრანგეთიდან გვეწვევნენ დები ტარასაშვილები ქალბატონი ელისო და ნინა ქალბატონ ელისოს ვიცნობდი ქალბატონი ნინა არის ჩვენი მუზეუმის ძალიან დიდი მეგობარი და მათ მუზეუმში ჩამოგვიტანეს არც მეტი არც ნაკლები აკაკის ერთადერთი ვაჟის ალექსი წერეთლის არქივი საფრანგეთიდან ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის რომ ეს უნიკალური საგანძური საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში დაკარგულად ითვლებოდა როგორ შეინახეს დებმა ტარასაშვილებმა საქართველოსათვის აკაკი წერეთლის ვაჟის არქივი მოდით ამის შესახებ ელისო ტარასაშვილს მოუსმინოთ რომელიც ძალიან ლამაზი ქართულით ფრანგული აქცენტით რა თქმა უნდა საუბრობს მოდით მოუსმინოთ ელისო ტარასაშვილს ვერაფერ აღარ სახი რომ დავცალეთ ნინიკოც იყო და ყველაფერი ყუთებში ჩავდევით იმიტომ ორი კვირა გქონდა რომ გავცალოთ ეს სახლი და ჩქარჩხარა ეს ყველაფერი ჩავალაგეთ და მე ნელ-ნელა ავარჩეთ ეს არქივები ჯერ აღარ არქივები ნელ-ნელა ყველაფერი ცოტა დალაგდა და უცბად ეს ვნახე სხვა ყუთში იყო ერთად შენახული და ვხედავ ალექსი წერეთელი და დავიწყე დაურეკე ნიკო ჭაჭავაძეს მოთხრი ვინ არის ალექსი წერეთელი სამიტრა აკაკი წერეთლის შვილია და დედა რუსი ყავდა და ტატატა ასე მომიყო რაც იცოდა რა ბევრი არა და მე დავიწყე წაკითხვა ამის რაც შემეზღუდო უფრო რუსულად არის ყველაფერი. მე ფიქრობ უფრო შეიძლება დაინტერესებს ქართველები რაც მოვიდა ამ ემიგრანტებს. რას აკეთებდნენ და რას როგორ გადაარჩინეს მათი თავი? სიამოვნო ქალბატონები არიან ყველაფერთან. ქალბატონ ელისოს და ქალბატონ ნინას კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო იმისათვის რომ საქართველოს ეს არქივი შეუნარჩუნეს და საქართველოს ხელოვნების სასახლეს გადასცეს. ორიოდეს სიტყვით შევდები აკაკის ვაჟზე, ალექსი წერეთელზე, ახლა ის ეკრანზე გამოჩნდება, ძალიან ლამაზი ფოტოა, ჩვენს მუზეუმშია დაცული ალექსი წერეთელი დედასთან და მამასთან ერთად. მიმაჩნია რომ ძალზე დაუმსახურებლად მას უღიმღამო ჩვენი ქვეყნისათვის უმნიშვნელო ადამიანად მიიჩნევენ. არადა ასე არ არის. ალექსი ახალგაზრდობიდანვე ოპერამ ძალიან გაიტაცა და 1896-97 წლებში ხარკოვში ჩამოაყალიბა საოპერო დასი, რომელმაც მთელი რუსეთის იმპერია მოიარა. სხვათა შორის მის სახელს უკავშირდება არა ერთი იმდროინდელი საოპერო ვარსკვლავის აღმოჩენა და ამ დასმა ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია განსაკუთრებით პეტერბურგში. ამავე ქალაქში ნაკლებად ამბობენ ხოლმე ამაზე, ალექსი მოაწყო ყველაზე დიდი ღონისძიება ქართული დიასპორისა. მაშინ ამ დაში მღეროდა თეოდორე შალიაპინი. რაც ყველაზე საყურადღებოა და რაც ყველაზე მეტად მომწონს, ალექსი წერეთელმა მთელი თავისი დასის რეკვიზიტები, აი ესე წერია ბჭყალებში, ანდერჩი მომავალი თავისუფალი საქართველოს თეატრს დაუტოვა. თუმცა მისი გარდაცვალების შემდეგ მისი ანდერძი არაქმედითაც ცნეს და ეს უნიკალური საგანძური, ეს რეკვიზიტები, რომელიც რამდენიმე მილიონად იყო შეფასებული, აუქციონზე გაყიდეს და ყველაფერი ეს თავისუფალმა საქართველოსმა დაკარგა. საყურადღებოა ერთი რამე, რომ სიკვდილამდე რამდენიმე წლით ადრე ალექსიმ თავისი ძვირფასი არქივი მხატვარ ვერა ფაღავას მიუტანა და მას გადასცა იმ იმედით, რომ ის დამოუკიდებელ საქართველოს, ანუ ვერა ფაღავა დამოუკიდებელ საქართველოს მოესწრებოდა და არქივს სამშობლოში დააბრუნებდა. ეს უკანასკნელი ანდერძი სულ რამდენიმე დღის წინ აღსრულდა და საქართველოს დაუბრუნდა აკაკის ვაჟის ცხოვრების დიდი
ნაწილი. მის კანონიერ მემკვიდრეს, ანუ ჩვენს ქვეყანას დაუბრუნდა. ახლა რომ თქვენ მიხვდეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს არქივი, აი ხელზე გავიკეთებ ახლა ხელთათმანებს და გაჩვენებ რამდენიმე დოკუმენტს ამ არქივიდან, რითაც მიხვდებით, რომ ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი საგანძური ჩვენი ქვეყნისათვის. აი ერთი დოკუმენტი, რომელიც ახლა მე თქვენ მინდა გაჩვენოთ, მამუკას თხოვრო კარგად აჩვენოს ჩვენს მაყურებელსაც. ეს დოკუმენტი თითქოს უმნიშვნელო, სიამდვილეში არის პასპორტი, ეს არის უცხოეთის პასპორტი, აკაკის მეუღლის ნატალია ბაზილევსკაიასი. აი აქ იწერებოდა სახელი და გვარი და შემდეგ რომელ ქვეყნებში შედიოდა. თუმცა ნახეთ, ყველაზე საყურადღებო რა არის. აი აგერ არის შვილის, ანუ ალექსი წერეთლის ფოტო, ეს საერთოდ უცნობი იყო და აქვე არის ნატალია ბაზილევსკაიას ფოტო, ანუ აკაკი წერეთლის მეუღლის. აი თუ გინახიათ, როგორ გამოიყურებოდა ეს ქალბატონი საკმაოდ მოციქულ ასაკში. დია, ნატალია ბაზილევსკაია ძალიან ლამაზი ქალი გახდათ, რადგან მას შევეხე, მინდა ცოტა მოგიყვეთ ნატალია ბაზილევსკაიას შესახებ, ხელთათმანებს ისევ დავუბრუნდებით. პოეტის ქორწინება ნატალია ბაზილევსკაიასთან, ახლა უნდა გამოჩნდეს ეკრანზე ნატალია ბაზილევსკაია. აი აგერ არის ახალგაზრდა აკაკი და ნატალია. აკაკი ნატალია გაიცნო მაშინ, როცა ის არასრულწლოვანი იყო, ოჯახს მისთვის საქმრო უკვე შერჩეული ყავდა და როგორც კი სრულწლოვანი გახდებოდა, ცოლად უნდა გაეყოლებინათ. ნატალიამ აკაკის შესჩივლა საქმრო არ მიყვარს და თავი უნდა მოვიკლავ. როგორც აკაკი ხვება, გოგონა იმდენად შეეცოდა, რომ მისი ცოლად მოყვანა გადაწყვიტა. აკაკი მაშინ დაახლოებით 21-22 წლისა იქნებოდა. საერთოდ ეს დიდი ბუმბერაზი ლირიკოსი აკაკი წერეთელი სუსტი სქესისადმი არასოდეს ყოფილა გულგრილი. მოდით ამის შესახებ ჩემს შესანიშნავ რესპონდენტს ესმა მანიას მოუსმინოთ. აკაკი წერეთელს, როგორც თანამედროვეები იგონებენ, ცოლშვილით, ოჯახობით მისასვლელი სახლი არც თბილისში ჰქონია და არც ქუთაისში. ქუთაისში ის განსაკუთრებით კომფორტულად გრძნობდა თავს ნიკო ნიკოლაძის დებთან, ოლიმპიადა და ეკატერინე ნიკოლაძეებთან. როგორც მოგონების ავტორი წერს, ესენიო თამამი ლიბერალური მიმართულების უქმრო ქალები იყვნენო და აკაკი იქ თავს საკუთარი სახლივით გრძნობდაო. როგორც ჩანს, ამ სახლში გაუცნია მას ერთი ქალბატონი, ელი ელისაბეთ ხელთუფლიშვილი, რომელიც ნიკო ნიკოლაძის დებთან ერთად შვეიცარიაში სწავლობდა. სწორედ ელისაბეთ ხელთუფლიშვილისგან შემოგვრჩა ჩვენ აკაკი წერეთლის სახლში გამართული დიდი წვეულების მენიუ. მენიუ ძალიან საინტერესოა რამდენიმე თვალსაზრისით. დიზაინით ის ძალიან ნატიფი და დახვეწილია და გასტრონომიულად ევროპულ ხასს მიყვება, რომელიც შემსუბუქებულია იმერულ ცხარე მჟავეებით. დესერტის ხაზი არის ნაყინვი და მაყლის ფელამუში და დამოკიდებულებით ებულებები ერთმანეთისადმი ძალიან ლიბერალური, სმა თავისუფალი, დაძალება აღკრძალული. რადგან აკაკი და სუსტი სქესი ვახსენე, აუცილებლად უნდა გაჩვენოთ კიდევ ერთი უნიკალური დოკუმენტი, რომელიც მე სტუდიაში საგანგებოდ მოვიტანე. ერთი წუთი ისევ მომიწევს ხელთათმანის. ძლიერი სქესი. ძლიერი სქესი, რა თქმა უნდა. ესეც არის ძალიან ძვირფასი დოკუმენტი. ეს არის აკაკი წერეთლის ფოტო, ორიგინალი. აი სტუდიასთან ერთად თქვენც მინდა გაჩვენოთ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მის უკან აკაკის ხელით არის შესრულებული ლექსი. ახლა მე ვეცდები წარმოგიდგოთ. ვინც, კახა მოусმინე, ვინც რომე ქალის გულწრფელობა და სიკეთე დაიჯეროს, იმან აქოს და ადიდოს, ლექსიც იმან დაუწეროს. შემდეგ გაწერია აკაკი და შემდეგ მიყვება ასეთი სტროფი: ჩემ სათაყვანოს ერთად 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 ქვეყნის ღმერთად გაჩენილო უებარო, წყლულო გულის, კრულო სულის, მალამოვდა მეგობარო. ეს ლექსი აკაკი წერეთელს მიუძღვნია იმდროინდელი საქართველოს ულამაზესი ქალბატონისათვის, ძალიან ცნობილი მსახიობისათვის, მაკო საფაროვა აბაშიძისათვის. საერთოდ ამბობენ, რომ ამ ქალბატონის აღმოჩენა და სცენაზე გამოყვანა სწორედ აკაკის სახელს უკავშირდება. საერთოდ აკაკი ბევრი რამის აღმოჩენი იყო საქართველოში. 1860 წელს აკაკი წერეთელმა ყურადღება მიაქცია
ჭიათურის შავი ქვის მანგანეცის საბადოებს. ქართული მანგანეცისა და ტყიბულის ქვანახშირის ნიმუშები აკაკიმ პირველმა გააგზავნა რუსეთის რამდენიმე ქალაქში და საზღვარგარეთ. მოდით ამის შესახებ, თუ როგორ მნიშვნელოვანი იყო ეს აღმოჩენა და როგორ იყო ამასთან აკაკი წერტელი დაკავშირებული, მოუსმინოთ ლიტერატურის ინსტიტუტის დირექტორს, პროფესორ ირმა რატიანს. ის ძალიან დაინტერესებული იყო ისეთი დეტალებით, რომელთა აღმოჩენა ეხლა ჩვენ გვაოცებს კიდევაც. ჭიათურის მანგანუმის საკითხი შეიძლება ითქვას, რომ აკაკის ცხოვრების საქმედ იქცა. მოგეხსენებათ, მაშინ საქართველო იმყოფებოდა რუსეთის იმპერიის ფარგლებში და არაფერ სასიკეთოს ეს იმპერია მისთვის არ გეგმავდა, მათ შორის მის მიზანს არ შეადგენდა ქვეყნის ეკონომიკური პოტენციალის გაძლიერება. აკაკის დაბეჯითებით მიაჩნდა, რომ ქვეყანას ჭირდებოდა საკუთარი წყარო ეკონომიკური გაძლიერებისა და მან ჩათვალა, რასაკვირველია, ექსპერტებთან კონსულტაციის შემდეგ, რომ ეს უნიკალური საბადოები შეიძლებოდა გამხდარიყო საქართველოსთვის ერთგვარი დოვლათის დაგროვების წყარო. აკაკის აზრი სიცოცხლის ბოლომდე არ შეუცვლია, მიუხედავად იმისა, რომ ის ჩამოაშორეს ამ საქმეს, როგორც სამწუხაროდ ჩვევია ხშირა ჩვენ საზოგადოებას, ბევრი რამ დააბრალეს სრულიად უსამართლოდ, მაგრამ ვინაიდან ის ნამდვილად სუფთაგულით იყო აი ამ საქმეში ჩართული, მას თითქოს არც კი შეუმჩნევია, იცით, ეს ჭუჭყი, რომელიც მას ესროლეს, არამედ ბოლომდე იცავდა ჭიათურის მანგანუმის საჭიროების იდეას. თუ მიაქციეთ ყურადღება, პროფესორმა ირმა რატიანმა ბოლოში ახსენა, რომ აკაკის ჭიათურის მანგანეცთან დაკავშირებით გული ატკინესო. ამ მოვლენას ჩვენი დიდი პოეტის ცხოვრებაში არაერთხელ ჰქონია ადგილი, სამწუხაროდ თანამედროვეებმა აკაკის გული არაერთხელ ატკინეს. ერთ მაგალითს მოგიყვებით. ცოტამ თუ იცის, რომ აკაკი მსახიობობდა, მსახიობი იყო, პირველად ის სცენაზე 1862 წელს გამოვიდა. ახლა მე სტუდიას ვთხოვ შემდეგი მეხუთე სლაიდი გვაჩვენოს. ეს არის აკაკი გოჩას როლში და სხვათაშორის დახატული არის დავით კაკაბაძის მიერ. ახლა კი შემდეგი სლაიდი მოდით ნახოთ. ეს არის ხელოვნების სასახლეში დაცული აფიშის დეტალი, აი ქვემოთ აწერია რეჟისორი აკაკი. აკაკი რეჟისორობდა და საკმაოდ აქტიურადაც, თუმცა მისი ერთ-ერთი ყველაზე დიდი გულის ტკენა სწორედ რეჟისორობას უკავშირდება. კახას ვეუბნებოდი ახლა კულუარებში, რომ მსახიობები ისეთი ხალხია, ნუ საკმაოდ დელიკატური, მოდით ასე ვიტყვით, ყოველთვის მსახიობების ნაწილი, შენ გინდა? დიახ, ნაწილი, რა თქმა უნდა. და აკაკი წერეთლის მოგონებებიდან ირკვევა, რომ მაშინდელმა საკმაოდ სახელგანთქმულმა და ცნობილმა მსახიობებმა, ახლა ძალიან გთხოვთ, ნუ მთხოვთ მათი ვინაობის დასახელებას, არა, გამორიცხულია, აკაკის ცილი დასწამეს და თქვეს, რომ იგი თითქოს და ხელფასებს არ არიგებდა. ეს ამბავი ძალიან გახმაურდა იმდროინდელ საქართველოში, უფრო მეტიც, ამ მსახიობებმა სახელფასო უწყისი გადამალეს და აკაკის თავის მართლება მოუწია, თავის მართლებას ვერ შეძლებდა, რომ არა ხაზინადარის მხარდაჭერა და გადამალული დავთრის აღმოჩენა. აკაკი მამითი თავი გაიმართლა, მაგრამ იმდენად ეტკინა გული და იმდენად განაწყენდა, რომ რეჟისორობა საერთოდ დაანება თავი. აიოტა ვინ უნდოდათ მის ადგილას? ხო, საოცარი, მართლა კარგი კითხვა. მოდით ერთად მოусმინოთ ეს მამანიას, რომელიც მოგვიყვება აკაკის შესახებ გავრცელებული ჭორებისა და დაუმსახურებელი ბრალდებების შესახებ. დიდი მითქმა-მოთქმის საგანი იყო აკაკი წერეთლის ცხოვრებაშივე ის, რომ ის ვალებს იღებდა და შემდეგ არაბრუნებდა. სხვათაშორის 71 წლის აკაკის გასჩენია იმის აუცილებლობა, რომ გაზეთში გამოექვეყნებინა და თავი ემართლებინა. უბრალოდ სიტუს რეალურად აეხსნა რა ვითარება იყო. 71 წლის კაცი ვარო და სამი ადამიანი მყავსო, ვისაც ვალი არ დავუბრუნე. ერთი იყო ექიმი გრიგოლ ელიავა, რომელმაც ჩემს ნაცვლად
სამას მანეთიან ვექსელს მოაწერა ხელი და თვითონვე გადაიხადაო. მეორე, მიხეილ მაჩაბელი რედაქტორი, რომელსაც მე პირადად გამოვარდვი სამი მანეთი და ჯერ არ დამიბრუნებია და იაკობ გოგებაშვილიო, რომელიც როგორც გაჭირვებულ კაც თვითონ თავისი სურვილით მიგზავნის ხოლმე თანხასო. იაკობ გოგებაშვილთან განსაკუთრებული დამოკიდებულება ქონდა აკაკის მისი უნდოგულის მოხიბლას ვერავინ ახერხებდაო გარდა იაკობიო. ექვთიმე დაყაიშვილი ამბობს, რომ ძალიან საინტერესო შეფასება, აკაკი სააპეკო კაცი იყო, პატრონობა სჭირდებოდაო. ამიტომაც ყველა რაღაცა თანხას აძლევდაო, ზოგი ვალად, ზოგიც ისეო, თუმცა ჩემთვის არასოდეს უთხოვია მას თანხაო. პირიქით, როცა ერთად გზაურობდით, თურმე აკაკი იხდიდა ეტლის ფულს ყოველთვის. ასე რომ, როდესაც აკაკის დაემგზავრებოდი, ეტლის ფულს აუცილებლად ის გადაიხდი და კიდევ ერთი საინტერესო დოკუმენტი მინდა გაჩვენოთ. ახლა გამოჩნდება მეშვიდე სლაიდი. ეს არის ეგრეთ წოდებული აკაკის მენიუ, სადილი აკაკის სახლში. წვანილი, ზურგიელი, სულგუნი, აი ბოლოში ნახეთ წერია სხოლიო. ღვინის სმა, სურვილისამებ, დაძალება აღგძალული, უკუღმართი მრავალჟამიერ და სხვა მაგვარი უარყოფილი. მე ამომეწონა გოჭი შინდის. დიახ, ძალიან ისე საინტერესო მენიუა. მაგრამ ნახეთ რა მინდა გითხრათ. ირკვევა, რომ აკაკი საკმაოდ მოკრძალებულად ცხოვრობდა, საკმაოდ ისე წირი ცხოვრების წესი ჰქონდა. მოდით ამის შესახებაც კვლავ ეს მამანიას მოუსმინოთ, რომელიც მოგვიყვება აკაკის ცხოვრების სტილის შესახებ. ხოთაშორის აკაკი ესეთი მწირად იკვებებოდა, თურმე რამდენიმე მენიუ არსებობს მისი, უბრალოდ გადახდის ქვით არის გრანდ ჰოტელში და სხვადასხვა სასტუმროში, რითი იკვებებოდა. მის რაციონს შეადგენს ურძეო ყავა, რძე ცალკე და ლიმონათი. აკაკის ძალიან დიდ პატივს სცემდნენ. მის არქივში ინახება არაერთი გადახდის ქვით არის. ნებისმიერ ექვთიმე თაყაიშვილი იგონებს, რომ განსაკუთრებით იმერლები და გურულებიო, თუ კი სადმე აკაკის თვას მოკრავდნენ, აუცილებლად გადაუხდიდნენო. სხვათაშორის ესეც ნაკლებად არის ცნობილი, აკაკი იყო ძალიან მორცხვი და ამასთანავე თამდაბალი ადამიანი. მე ჩემი თავი ყოველთვის მიმაჩნდა და მიმაჩნია პატარა დღიურ მუშად. ეს მისი სიტყვებია. პოეტი მეტად მოკრძალებულად აფასებდა საკუთარ ნიჭსა და ღვაწს. ხო, მისი სიტყვები კვლავ: ერთადერთი ჩემ თხსულებათაგანი, რომელიც განსაკუთრებით მიყვარს და მომწონს და გასაოხრებლად მენანება, არის ჩემი თავგადასავალი. ნათქვამია, ყვავს თავისი ბახალა მოსწონსო. შეიძლება დიდი არა იყოს რა, ესე წარმოიდგინე, ჩემს თავგადასავალზე ამბობს. შეიძლება დიდი არა იყოს რა, მაგრამ მე კი წმინდა გული და წრფელი სული მაქვს შიგ ჩადებული. ესეც, როგორც გითხარით, აკაკის სიტყვებია. პოეტს მხოლოდ ერთხელ წამოსცდა კმაყოფილების სიტყვა საკუთარი ნაწარმოებების მისამართით და ისიც სიკვდილის წინ. ანეტა იურკევიჩი იგონებს: მძიმე ავადმყოფ აკაკის გამზრდელი წავოკითხეო. პოემის დასასრულს რომ ისმენდა, პოეტმა ქვითინი დაიწყო: შევწუხდი, შევჩერდი და გადავწყვიტე კითხვისათვის თავი დამენებებინა. აკაკის აღელვებით უთქვამს: არა, არა, მე არ ვტირი, მაგრამ ეს მართლა კარგი დამიწერიაო. სხვათაშორის, რადგან ნაწერები ვახსენე, მინდა გაჩვენოთ ერთი ძალიან საინტერესო წიგნი. ესეც არის ლიტერატურის ინსტიტუტის გამოცემა „აკაკი წერეთელი, უცნობი პუბლიცისტიკა“. გაგიკვირდებათ, მაგრამ დღემდე იყო დარჩენილი რაღაცა ნაწარმოებები, რომლებიც არ იყო ცნობილი, ან ნაკლებად იყო ცნობილი და აი ამ შესანიშნავ წიგში გამოიცა ლიტერატურის ინსტიტუტის მიერ, თუ რა არის აკაკის უცნობი პუბლიცისტიკა. მოდით ამის შესახებ კვლავ ლიტერატურის ინსტიტუტის დირექტორს, ქალბატონ ირმა რატიანს მოუსმინოთ. მიუხედავად ჩვენი მეცნიერების დიდი თავდადებისა და მონდომებისა, სხვადასხვა მიზეზების გამო, ძირითადად საბჭოთა იდეოლოგიის კონიუნქტურის გამო, იყო ტექსტები, რომელთა შეტანაც იქ ვერ მოხერხდა. ჩვენ სწორედ ასეთ ტექსტებს მოვეჭიდეთ, რომლებმაც ვერ პოვეს ასახვა აი ამ მართლაც ძალიან საინტერესო გამოცემებში, და ეს ტექსტები მიმოძიებული იქნა პირად არქივებში, სხვადასხვა ფონდებში, სამუზეუმო
გრამოფონდებში არის წერილები, რომლებიც ერთხელ დაიბეჭდა, აი გაელვებასავით, მაგრამ მერე მას ვეღარ მიუბრუნდნენ, სწორედ იმის გამო, რომ ეწინააღმდეგებოდა საბჭოთა იდეოლოგიის სტანდარტებს. მე მართლა ძალიან ბედნიერი და მოხარული ვარ, რომ ლიტერატურის ინსტიტუტის ტექსტოლოგების შესანიშნავმა გუნდმა ამ წერილებს მიაგნო, გაუკეთდა კომენტარები ამ წერილებს და კრებულში შევიდა. 1914 წელს მხცოვანი პოეტი ფიზიკურად დაუძურდა. მიუხედავად ამისა, იგი კვლავ ინტენსიურად შემოქმედებით ცხოვრებას განაგრძობდა, დაძაბულად მუშაობდა პოემაზე. ომი უნდა და იგი სასწრაფოდ დაემთავრებინა. 21 დეკემბერს შრომი დაღლილი და ფიზიკურად დასუსტებული აკაკი სახლის მოურავმა კოტე აბდუშელიშვილმა ქუთაისიდან სხვიტორში ჩაიყვანა. 24 დეკემბერს პოეტს დამბლა დაეცა. ეს ფრიად სამწუხარო ამბავი მაშინ ელვისის სწრაფით მოედო მთელს საქართველოს. ხალხი გაფაციცებით ადევნებდა თვალყურს საქართველოს საყვარელი პოეტის ჯამთელობის მდგომარეობის შესახებ. საქართველოს ყველა კუთხიდან ჩამოდიოდნენ სხვიტორში აკაკის სანახავად და პეტერბურგიდან ჩამოვიდა პოეტის შვილი ალექსი წერეთელი. ბევრი შემიძლია ვისაუბრო იმაზე, თუ რა დიდ უბედურებას ნიშნავდა საქართველოსათვის ამ დიდი პოეტის გარდაცვალება, თუმცა ამ დიდ ეროვნულ ტკივილს ჩემის აზრით ყველაზე კარგად გადმოსცემს რამდენიმე საარქივო დოკუმენტი, ახლა მე მათ ეკრანზე გაჩვენებთ. მოდით ვნახოთ პირველი ფოტო. ეს არის აი აგერ კიდევაც აწერია სოსიკო მერკვილაძის წიგნების მაღაზია. ეს იყო მაშინდელ საქართველოში ყველაზე ცნობილი წიგნების მაღაზია და აი როდესაც აკაკი წერეთელი გარდაიცვალა, იმ დღეს გაჩვენებთ როგორ გამოიყურებოდა ეს წიგნების მაღაზია. აბა მოდით შემდეგი სლაიდი ვნახოთ. სოსიკო მერკვილაძემ თავისი წიგნების მაღაზია დახურა, შავი დროშები გამოკიდა, ეგერ აკაკის სურათი და აი აგერ თქვენ ხედავთ, რომ არის გაკრული პატარა აფიშების მსგავსი. ახლა მე თქვენ გაჩვენებთ ამ აფიშებსაც. ქართველთა წინასწარმეტყველის, საქართველოს სიამაყის, ქართველთა ერის მგოსნის, დიდებულის ქართველის, აკაკის გარდაცვალების გამო მაღაზია დაკეტილია თებერვლის 9-ს. ასე დააწერა სოსიკო მერკვილაძემ თავისი წიგნების მაღაზიას და მე მგონი ამითი ყველაზე კარგად გადმოსცა ის დიდი ტკივილი, ის ეროვნული ტრაგედია, თუ რასაც ნიშნავდა ქართველებისათვის აკაკის ამ ქვეყნიდან წასვლა. ასეთი იყო ამბები ხელოვნების სასახლიდან, რომელიც უდიდესი ქართველი მგოსნის და მისი ვაჟის შესახებ მოგვითხრათ. როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო, გიორგი, და უდიდესი მადლობა. აი ასეთი მიმოხილვისთვის. ნამდვილად უდიდესი მადლობა.